გამარჯობა, მე ვარ იკანტოაძე, ამჟამად სტუდენტი დასახელებული ვიყავი სახლში. თავიდან ვიყავი კონსულტანტის პოზიციაზე, შემდეგ მენეჯერის და ბოლოს მოლარის. ამას ახლა იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ამჟამად დასაქმებულებს არ აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ ჩემსავით ხმა მიიღონ, იმიტომ რომ მეშინიათ სამსახურის დაკარგვის. ჩემთვის უფრო ადვილია, რადგან ახლა მუშაობ და შემიძლია ღიადად ამათ თქვა ის პროგრამები, რაც სუფთა სახლში იყო. დღეში მუშაობდით 13 საათი, 2 დღე მუშაობდით, 2 დღე ვისვენებდით, კვირაში გამოდიოდა დაახლოებით 65 საათი. იმ შემთხვევაში, თუ შენ მეორე მოლარის უწევდოდა და გარკვეული პერიოდის დასვენება, მისმედროდ მუშაობდი შენ ყოველგვარი ანაზღაურების გარეშე, იმდენი ხანი, რამდენი დღითაც ის იყო შუაგულობაში გასული. შესაბამისად, ის შესაძლებლობა შენს მაგივრად თავის შუაგულებას ანაზღაურებდა ჩვეულებრივ. რა ხდებოდა ზეგანაკოთებთან დაკავშირებით, როცა მუშაობდით კვირაში 40 საათზე მეტს? ზედმეტი სამუშაოს დროს ანაზღაურება არ ხდებოდა, რა თქმა უნდა, აღწერებს ხამლატარებთ და არც ამ ღამე დარჩენის საათებს ვინაზღაურებდნენ, არც იმას, რომ მაგალითად ფასები იყო დასადები და თუ გადაფასება ხდებოდა დილის 9 საათზე, მთელ მაღაზიაში ფასები ყოფილიყო შეცვლილი, საღამოს 10 საათზე მაღაზია იკეტებოდა და 10 საათის შემდეგ უნდა დაგეწყო ფასების დადება. მეორე დღეს მოდიოდა კონტროლი და ამოწმებდა, თუ იყო გადაფასება რეალურად რომ ხდარი. ღამის პირველ საათზეც წავს უართ სახლში და ამის ანაზღაურება რა თქმა უნდა არ ხდარა. თვითონ ხელშეკრულებაში ეწერა რამე ამ ზეგანაკოთურზე თუ გახსოვს? რამდენადაც ვიცი არა და არც გასაუბრებაზე ვთქვამთ, რომ ზეგანაკოთურ საათებს ამილეს მოყვებდნენ. რომ მიხვედი გასაუბრებაზე გითხრეს, რომ აი ამ პირობებში მუშაობდი ესეთ სიტუაციაში. არა, საკამარო ვთქვამს, გასაუბრების დროს 10 საათის შემდეგ მინდა დავშევიყავ მაღაზიაში და გადაფასება უნდა გაკეთებინა. თვითონ ეს მაღაზია როგორ სახის პროდუქციას ხიბდა? ქიმიური მაღაზია, არ ქონდა გამწვავები მაშინ. ჩემი მუშაობის დროს ცუდად გახდა, როგორც ვიცი, ერთი თანამშრომელი, ამის შემდეგ, როდესაც ოფისმა შეიტყო, ხოლო ამის შემდეგ დააყენეს ერთი პატარა გამწვავი, რომელიც რეალურად არაფერს არ შევა ტანა. ისიც გაგჭირებულია შეშეთქებას. და თუ მიგიმართავს თქვათ ამის შესახებ ყოველდღიურად მენეჯერიც ჩვენს ყოველდღიურად განვიხილავთ პრეტენზიას იმ შესახებ, რომ ცუდი ჰაერი იყო ამის აღნიშნული მომხმარებლებიც Facebook გვერდზე, სუფთა სახლის გვერდზე იპოსტებოდა, რომ მაღაზიაში ცუდი სუნია, მაგრამ სხვა რეაგირება არ მოხდა ისევის გამწვავი, რომელიც გაფრჩდებოდა, მოდიოდა ნაკეთებიდან და ვსე. და პასუხი რა იყო ამ ყველაფერზე? ამ თქვათ ამაზე რომ გამოთქვათ რაღაც სახის აზრს? არაფერი. აბსოლუტურად არაფერი. შენ რა პოზიციაზე მუშაობდი? თავიდან ვიყავი კონსულტანტი, შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ მენეჯერად მუშაობა მომიწია, თუმცა ისევ კონსულტანტის ხელფასს ვიყავდი, შემდეგ როცა ახალი მენეჯერი მოიყვანეს, გადავედი მოლარეთ. და ანუ მარტო მოლარის ფუნქციას ასრულებდი? არა, რა თქმა უნდა, მაღაზიაში როცა ხარ კონსულტანტის და მოლარეთ, ხარ დამლაგებელი, წინწვით თავის როდესაც პროდუქცია მოდის, შემდგომ შეიტანო საწყობში, საწყობი გაალაგო, მაღაზია გადაავსო და ასე შემდეგ. და ამას ჰქონდა ყოველდღიური სახე? იმიტომ რომ ყოველდღიურად კონტროლი ამოწევდა, თუ ჰქონდა საწყობი დალაგებული, მოლარიც კი შედიოდა საწყობს ალაგებდა, შემდეგ გამოდიოდა ეს დაღლილი იქონებდი ცალორასთან ისე და თანხმად დააკლდებოდა, ამ შემთხვევაში მაინც ის ხდება. დაცვა ყავდათ მაღაზიაში? დაცვა არ ყავდა, ძალიან ბევრი პროდუქციას იპარავდა, მომხმარებელიც ჩვენ გვეწარებოდა, მიუხედავად იმისა, რომ გასაუბრებაზე მითხრეს, რომ კამერა ფიქსირებს ყველაფერს და მოპარულ მიიღებს შენ არ გადაიხდი, რა თქმა უნდა, მიუხედავად ამისა, აღწერის შემდეგ დანაკლისებს ვიხდით ჩვენ ეს იქნებოდა მოპარული საქონელი დაზიანებული თუ ადაგასული. დაზიანებული და ადაგასული საქონელი საიდან მოდიოდა, როგორ ხდებოდა? დაზიანებული საქონელი ჩვენ ან მომხმარებელი თუ დააზიანებდა და ვერ შეიძენდა მომხმარებელი ჩვენ გვეწერებოდა, იმ შემთხვევაში თუ საწყობში რაღაც ერთად ბევრი პროდუქციის დადების დროს ხმილი გაიხელოდა და ისიც დაზიანებულად ითხოვდა, ვადაგასულები კიდევ ჩვეულებრივ პროდუქციაში შემოდის, არ გაიხილება და ვადაგალოა, ის შედის საწყობში და გვეწერებდა ჩვენ. ის ყველაფერი, რასაც მე ველაპარაკე, გამოვლენ მაქვს როგორც ყოფილ თანამშრომელს, მაგრამ მაქვს ოფიციალური ეჭვი იმისა, რომ დღემდე ირღვევა დასაქმებების უფლებები,
კომპანიაში დღემდე არ შეცვლა ჩემი წამოსვლის შემდეგ არაფერი და მინდა მოვუწოდო ახლანდელ თანამშრომლებს, რომ შემოგვერთდით ერთად დავიცოთ ჩვენი შრომითი უფლებები.